არიცი გენაცვალე ერთადერთი ის ვიცით რომ ახალგაზრდები ყავდით წაყვანილი ექსკურსიაზე გასართობად გასაცნობად ერთმანეთის და ვის ვეყოლებით ახლა როგორ გაგაფინანსებთ კონკრეტულად როგორ ფიქრობთ ახლა ივანიშვილმა რომელი რაიონიდან ვერ გაგცემთ პასუხს მაბადა იმერეთში ვცხოვრობ საქართველოში ვცხოვრობ სადაც დავიბადე გავიზარდე სადაც მიყვარს ჩემი ქვეყანა ჩემი ბატონო ხარ და ხარ კი ბატონო და დაათვალიერეთ საბიკავად ეგ უკვე ჩვენი საქმეა და თუ გვაცდით ძალიან კარგს იზავთ უცნაური გოგო ის გერიდან დაგმირდები ორგანიზატორი ვინ არის ვისაც შეიძლება ვისაუბროთ გასაკუთრებელი პირი ვინ უკეთებს ამ ექსკურსიას ორგანიზებას ორგანიზატორი ვინ არის ვისაც შეიძლება გავესაუბროთ არავინ არ არის აბა პასუხისგებელი პირი ვისაც კომენტარში არავინ არ ხავს არავინ არ ხავს აქ მაშინ თქვენ გითხარით აი დახატა საქმე ბატონო რატომ არ აკეთებია კომენტარს იმერელი ხართ? ქართლელი ვარ. აქ რა გინდათ? ექსკურსიაზე ვიყავ. სამძანდებოდი. ბატონო? არ გეთქვით სამწავით? სამძანდებოდი ექსკურსიაზე ვიყავით. ამოყევით, ამოყევით. ნომაის ჟემო იმერეთიდან ვარ. ან მიმდებარ ტერიტორიაში არა ვერ მოხერელი ვარ. ახ ხომ ვიგდებთ უყურ მიხვდებოდით რომ ვიხარას ყვიროდით იქა. პასუხისგებელი პირი თქვენ ხართ ვინც ამაზე პასუხს აგებ გადაან. ბადეი ნიქანა. ნიქანა რა? აი რა გინდა ვერ ვარ. ხარაგაულში.